თავი მე-14. უფლის სიტყვა იერემიასადმი გვალვის შესახებ. გლოვობს იუდა, ჩაკვდნენ მისი კარიბჭენი. მიწაზე დაჯდა ხალხი, გლოვობენ. ცასასწვდა იერუსალიმის კივილი. დიდებულნი წყალზე გზავნიან თავიანთ მსახურებს. მიდიან ჭებთან, მაგრამ წყალს ვერ პოულობენ. ცარიელი ჭურჭლებით ბრუნდებიან. შერცხვნენ, სირცხვილისგან თავს იბურავენ. მიწა დასკდა, რადგან არ უწვიმია ქვეყანაზე. შერცხვნენ მიწადმოქმედნი, თავი დაიბურეს. ფურირემმაც კი მიატოვა ნუკრი, ველზე რომ დაბადა, რადგან აღარ არის ბალახი. კანჯრები დამდგარან ხრიოკ სიმაღლეებზე და ტურებივით ჰაერს ხლაპავენ. თვალები ებინდებათ, რადგან აღარ არის ბალახი. ჩვენი უმართლოებანი მოწმობენ ჩვენსავე წინააღმდეგ, უფალო. მაგრამ იქნებ მაინც მოიღო წყალობა შენი სახელის გულისათვის. გამრავლდა ჩვენი განდგომილება, შენს წინააღმდეგ შევცოდეთ. ოხ, ისრაელის სიმედო, მხსნელო უბედურების ჟამს. რატომ ხარ მწირივით ამ ქვეყანაში, ღამის გასათებად გაჩერებული მგზავრივით? რატომ ხარ, როგორც გაუგნებული კაცი, იმ მეომარივით, რომელსაც ხსნა არ შეუძლია? შენ ხომ ჩვენ შორის ხარ, უფალო? ხომ შენი სახელით ვიწოდებით, ნუ მიგვატოვებ. ასე ამბობს უფალი ამ ხალხზე. რაკი ხეტიალი უყვართ, რაკი ფეხებს ვერ აკავებენ, არც უფალი მიიღებს მათ. გაიხსენებს მათ ურჯულოებას და ცოდვებს მოჰკითხავს. დამითხრა უფალმა, ნუ ილოცებ ამ ხალხის კეთილდღეობისთვის. იმარხულებენ, მაგრამ არ შევისმენ მათ ვედრებას. სრულად დასაწველსა და პურეულ შესაწირს აღმივლენენ, მაგრამ არ მივიღებ. მახვილით, შიმშილითა და შავი ჭირით მოუღებ მათ ბოლოს. ვთქვი, ო უფალო ღმერთო, აჰა, წინასწარმეტყველნი ეუბნებიან მათ. მახვილს არ იხილავთ და შიმშილი არ მოგსრავთ. მტკიცე მშვიდობას მოგცემ თუ ამ ადგილზე. და მითხრა უფალმა. სიცრუეს წინასწარმეტყველებენ წინასწარმეტყველნი ჩემი სახელით. მე არ გამომიგზავნია ისინი, არ მიბრძანებია მათთვის და არც მილაპარაკია მათთან. ცრუხილვებს, ნისნობას, ამაოებასა და თავიანთი გონებით შეთხსულ სიცრუეს გიწინასწარმეტყველებენ. ამიტომ ასე ამბობს უფალი წინასწარმეტყველებზე. ჩემი სახელით წინასწარმეტყველებენ, თუმცა მე არ გამომიგზავნია ისინი. ამბობენ, მახვილი და შიმშილი არ იქნება ამ ქვეყანაშიო, მაგრამ თავად ეს წინასწარმეტყველნი მოისპობიან მახვილითა და შიმშილით. და ის ხალხიც, რომელსაც ისინი უწინასწარმეტყველებენ, შიმშილისა და მახვილის ძალით დაიყრება იერუსალიმის ქუჩებში. არავინ იქნება მათი ცოლების, მათი ძეებისა და ასულების დამმარხველი. გადმოვღვრი მათზე მათივე ბოროტებას. ამიტომ უთხარი მათ ეს სიტყვა: ცრემლები ღვარეთ, ჩემო თვალებო, დღისით და ღამით, შეუწყვეტლი. დიდი განსაცდელი დაატყდა თავს ქალწულს, ჩემი ხალხის ასულს. სასიკვდილო ჭრილობა სჭირს. ველზე გამოვალ და აჰა, მახვილით განგმირულნი. ქალაქში შევალ და აჰა, შიმშილით დასნეულებულნი. წინასწარმეტყველიცა და მღვდელიც დაეხეტებიან ქვეყანაში და არ იციან, რას აკეთებენ. სამუდამოდ უარყავი იუდა. სიონი, შეიზიზღა შენმა სულმა. ისე რატომ დაგვკარი, რომ ფეხზე ვეღარ ვდგებით? მშვიდობას ველოდით და არ არის სიკეთე. განკურნების ჟამს და აჰა, საშინელება. ვიცი უფალო ჩვენი ბოროტება, ჩვენი მამების ურჯულოება, რადგან შენ წინააღმდეგ შევცოდეთ. ნუ არ ყოფ შენი სახელის გულისათვის. ნუ შეარცხვენ შენი დიდების ტახტს. გაიხსენე და ნუ გააუქმებ ჩვენთან დადებულ აღთქმას. განა არის ხალხთა კერპების შორის წვიმის მომყვანი. განაცა თავისით იძლევა თავს ხმას. განა ეს შენ არა ხარ უფალო, ჩვენო ღმერთო. ამიტომ ვართ შენზე დაიმედებულნი, რადგან შენ მოიმოქმედე ეს ყოველივე.